ამის უბრალოდ მინდა ვურჩიო, რომ როდესაც თუ კი რაიმე, თუნდაც თეორიულად რაიმე ინფორმაცია აქვთ, რაიმე ნიშნებს ხედავენ მის უწყებაში, ამაზე არ ლაპარაკობენ ხოლმე, იმიტომ რომ ეს ხელისუფლების სისუსტეს აჩვენებს, როდესაც ასეთი ტიპის განცხადებას აკეთებს შინაგან საქმეთა მინისტრი. იმ შემთხვევაშიც კი, რომელსაც მე უბრალოდ გამოვრიცხავ, მაგრამ აი ყველაზე ისე რა თეორიულად არგუმენტისთვის რომ ვილაპარაკოთ, ასეთ შემთხვევებშიც კი შინაგან საქმეთა მინისტრები ასეთ განცხადებებს არ აკეთებენ, ასე დროს მოქმედებენ ხოლმე. და ეხა საბურავების თემაზე კითხვას იმედი არ დამისვათ, იმიტომ ეს უბრალოდ ძალიან სასაცილო იყო და მე ვფიქრობ, რომ ან უბრალოდ იხუმ. დიდი მადლობა.